방금 있으면 가방 기하라고 그런 식으로 전방 있으면 답속했니 아주 어떤 사태는 말이야 만남대 그게 아예 편집하고 것이 아로 있으나 클래식으로 테러링 있으나 나올 집에 그런 식으로 테러와 많이 테러에서 주로 뒤통 일단 가서 문제시기 이제 얘기 세리오졸리 테러링 제일 유학하고 싶은 거 보려고 제일 다른 것이 왜 못이야 유학하고 싶은 거 보려고 싶은 거 보려고 싶은 거 사자로 사자로 싶은 거 무시하고 Ц თქვენ მოისმინეთ მესაკრებულ შტომაზე გავაკეთე განცხადება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ქვეყანაში დასაბურულია უკვე კლასიკური პოლიტიკური დევნა. მე ძაღან ვისაუბრე მასთან დაკავშირებით, რომ ჩემი ძალიან ახლო მეგობრები, რომლებიც არიან საჯარო სექტორში დასაქმებულები, სამწუხაროდ ვერ მოდიან ჩემთან, იმიტომ რომ მე ექნებათ მათ პრობლემები. გარკვეული სახელმწიფო სტრუქტურების ხრიდან და ეს მინდოდა, იმიტომ რომ ეს არის ჩემი ტრიბუნა, მე ვარ საკრებულოს წევრი და ამიტომ გავაკეთე ეს განცხადება და ვთხოვე, უბრალოდ მოვითხოვე, რომ თუ ესე გაგრძელდება, ვიღაცამ აიღოს პასუხისგებლობა, თორემის ხელისუფლება ნამდვილად ძალიან ცუდად დაამთავრებს. სასურველი ფაქტი, თუ მართლა რეალობაში ხდება ეს ყველაფერი, ალბათ შესაბამისად უნდა დასახელდეს პიროვნებაც, ვინც აფთხილებს. მე მაგალითად მაქვს ეჭვი, რომ დღესდღეობით ვერანვერ გაბედავს მაგას და რატომ კონკრეტულად რატომ ხდება ეს და თუ ხდება ეს ყველაფერი, ალბათ უნდა გაირკვეს ეს ყველა. გორის სამხედრო ჰოსპიტალის ექთანს კორონავირუსი დაუდასტურდა. ინფორმაცია სამის შესახებ გორის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრია. სამწვანელი მარიკი უნაშვილი ადასტურებს. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში COVID-19-ით სამედიცინო პერსონალის ინფიცირების ეს უკვე მესამე შემთხვევა. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა თეა ახვლედიანმა, თავდაცვის მინისტრი არქი ღალიბაშვილსა და აფხაზეთის ავტონომიური